აფხაზეთიდან დევნილთა კონგრესის ინიციატივით თბილისში სამების ტაძრის ეზოში აფხაზეთში დაღუპული ქართველი და აფხაზი მეომრების სახელზე ეკლესიის მშენებლობა დაიწყო. 28 დეკემბერს იქ შეკრებილი აფხაზეთიდან დევნილი საზოგადოება, მათ შორის დაღუპულთა დედები და ომის ვეტერანები, აფხაზებს შერიგებისკენ, საქართველოს ხელისუფლებას კი მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებდნენ. ამავე დღეს, ამის პარალელურად, გმირთა მოედანზე აფხაზეთის ომში მებრძოლი ვეტერანები სიმშვილობის აქციას აგრძელებენ და ისინიც მთავრობის მხრიდან უყურადღებობაზე ჩივიან. მოუსმინეთ ეკა ქევანიშვილს. Კიდევ ერთი ნაბიჯი ქართულთა და აფხაზთა შერიგებისაკენ. ასე აფასებს აფხაზეთის დევნილთა კონგრესის თავმჯდომარე გენერალი დავით გულუა ომში დაღუპული ქართველი და აფხაზი მეომრების სახელზე ეკლესიის მშენებლობის დაწყებას. ჩვენ მათ სულის მოსახსენებლად ვლოცულობთ და მათ სახელზე ვაგებთ ეკლესიას, ვაშენებთ ეკლესიას. და რაც თავარი ამას აკეთებს ვინ? ამას აკეთებს ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები და ამას აკეთებს ომის ვეტერანები. ეროვნებით აფხაზი მამუკა აჩბაკი, რომელიც დევნილთა კონგრესის თავმჯდომარის მოადგილე გახლავთ, ფიქრობს, რომ ერთმანეთამდე მისასვლელი გზების პოვნა მხოლოდ ხალხს შეუძლია, ვისაც ერთად უცხოვრია და ვინც ქართულ-აფხაზურ ტრადიციებს კარგად იცნობს. მე უფრო ვფიქრობ, რომ ამ საკითხის მოსაგვარებლად აუცილებელი იქნება დაახლოება მეგობრებისა, დაახლოება მეზობლებისა და თუ კი წავა ამ კონფლიქტის მოგვარებისკენ, ამ ნაბიჯებით თუ კი წავა ამ კონფლიქტის მოგვარება, მაშინ ბევრად უფრო მისაღები იქნება ორივე მხარისთვის. სამებაში შავოსანი დედებიც მივიდნენ. ციალა ნორაკიძეს, ნანული კვარაცხელიასა და ლიანა გუთელიას ერთადერთი თხოვნა აქვს ხელისუფლებასთან. როგორმე წელიწადში ერთხელ მაინც დაღუპული შვილების საფლავები მოინახულონ. ისინი იქიდან ჩვენს მიმართ არა ნიეთგორდ, никогда не будет горд Грузия в Абхазии говорит. Абхазეთში კი ვიყავი ჩასული, მე ორჯერ ვიყავი ჩასული. კი, მიღებით კი მიიღეს ყველაფერი, მაგრამ რა სწვავს დედას ორჯერ ჩასვლა შვილის საფლავზე. საშუალება უნდა მოგცე შაოსენმა დედებმა წელიწადში ერთჯერ მაინც თავისუფლად მივიდეთ შვილების საფლავთან. აი თხოვნით მიმართავ მთელ ხელისუფლებას, ჩვენს პრეზიდენტს, რომ ამ შაოსნებ დედებს განსაკუთრებული ყურადღება მოგვაქციონ. რაც საჭიროა, იმას არაფერს არ გვიკეთებენ ჩვენ. ხელისუფლების უყურადღებობაზე აფხაზეთის ომის ვეტერანებიც ჩივიან. თუმცა ეს რბილად რომ ვთქვათ, ისინი უკვე მეორე დღეა გმირთა მოედანზე შიმშილობენ. აფხაზეთის ომში დაღუპულთა მემორიალთან პროტესტის უკიდურეს ფორმას მათ მას შემდეგ მიმართეს, რაც აფხაზეთში დაღუპული მეომრების, მათი მეგობრების ფოტოები ერთდროს ხსოვნის დაფაზე გამოკრული სარდაფში უპატრონოდ მიყრილი იპოვეს. პროტესტისათვის ისედაც ბევრი მიზეზი დაგვიგროვდაო, ამბობს ერთ-ერთი მათგანი თამაზ გოჩაშვილი. შიმშილობა სამსახურებიდან გააყარა, აი შეზღუდვა ყველაფრის სამაწყობოებში, ერთადერთი ჰოსპიტალი ჰქონდა, ისიც აღარ აგვაქვს. ეს ჩვენი აქცია უფრო აი კატალიზატორის მიზნით შეასრულა ამ ბიჭების გადაყრილმა სურათებმა. ეს გადაყვარეს, გადაყარეს რა სანაგვეში. სანაგვეში ნახეს ბიჭებმა, მოგვიტანეს ჩვენ. ეს იყო გვარდიის დეპარტამენტი, ეხლა არის ორთაჭალაში ამჟამად. ეს დაღუპული ბიჭების სურათებია, იყო გადაყრილი სანაგვეზე და წამოიღეს ბიჭებმა. შეღებეს, რაღაცა გაასუფთავეს და აგერ წამოიღეს ჩვენც ეს. თამაზ გოჩაშვილი გვეუბნება, რომ ისინი ხელისუფლებისგან ელემენტარულ ყურადღებას და დაფასებას მოითხოვენ. ამბობენ, რომ ყურადღების მიპყრობის სხვა გზა გარდა შიმშილობისა მათ აღარ დარჩათ. ეკა ქევანიშვილი, რადიო თავისუფლება, თბილისი.